სადარის მაჟორიტარი დეპუტატი რომელიც ევირჩიე 8 წლის წინ ევირჩიე 6 წლის წინ თუ 7 წლის წინ და დიდი იმედი მქონდა რა გინდა გამიმართლა იმ კაცმა კაცო მადლობა მინდა რომ უთხრა მამიყვანეთ კაცი რათმი და ქუთაისიდან ჩამოსული კაცი და იმ სტუმარს აზე ვაწვალებთ იმ ეს პირველ მეორე კორბაულის ცენტრალური გზით ახლა რო ვიჭიმებით შემობადონობ ეს კორბაულის ცენტრალური გზა უნდა გაკეთებულიყო 8 წლის წინ დო რა გინათ ვერ არ უნდა გაკეთებულიყო ახლა კეთდება ახლა კეთდება ახლა რას გამადლოებთ ამას ეს უნდა გაკეთებულიყო დიდი ფინიში 8 წლის შევარნაძე იყო მე დაში ერთად ვიზოდით შევარნაძე მე რა გინა რას გააკეთე მე იმა უნდა გაკეთებია მამაჩი არ გააკეთა გზა და კორბოში გააკეთე და გზას მაგე მომისმინე შენგენაცვალე ძმო შენი ძმა მევლუდიდა იყო თანამებძოლი ამის და ჩვენი პირველი პრეზიდენტის თანამებძოლი იყო იყო არა არა მომისმინე სწორად თქვაათ მევლუდიც იყო მეც ვიყავი და მე 6 წელიწადი როსტომ ტალახაძე იდგა იდგა 32 უბანზე საარჩევნო უბანზე ნაციონალების მხრიდან ნაციონალები თქვენ კი ახართ მე ვარ ნაციონალო მაგრამ მე უჯეროდი ერთი წუთი მე უჯეროდი ნაციონალების იმას რა ქვია ვინც არის ნაციონალების მთავარი პრეზიდენტს მე უჯეროდი როცა პრეზიდენტი იძახდა რომ გარეთ გადით მინისტრები გამორეკა გარეთ გადით ხალხს ელაპარაკებს თქვენ არ გამოსულხართ გარეთ ძმო ნაციონალები თქვენ კი არა მე ვარ მე უჯეროდი იმ კაცს ქვეთანაც მაგ ნათქვამი ეს და შეხსენებული მოხდა გამოიდგარ ხალხს დელა მაგ და არ გამოსულ ხარ ახლა გამოხედე ახლა ცოტა გვიანი ერთ წუთი სულ დავდივართ ხალხთან ჩვენ მერე კიდე რას აგიწირებთ სამედიცინო დაზღვევას რო იძახით რა სამედიცინო დაზღვევა ჭირდება ამ ხალხს საჭირო ხალხს რა სამედიცინო დაზღვევა ჭირდება ვერ გევიგე ხალბატონო რა რათი გინათ მე გვეხმაროთ სამედიცინო დაზღვევა ასეთი არის ჩვენი ის რა ქვია დღევანდელობის ამას წინა ჩემი მეგობარი თბილისში ცხოვრობს ბავშვი მიიყვანეს ჯერ ბავშვი უფასოა მისი მკურნალობა და მიიყვანეს და ჰო შენ სამედიცინო და ჰო კაი დაზღვევა ეს რა არის ციო ახლა სამედიცინო დაზღვევა გაიკეთებ შენ გაიკეთებ ამას ნემს გუკეთებ ამ ბორსაო მარამაო არ ვარგია ეს ნემციო და იკაი ნემციო რომელიც და 150 ლარი ღირს ესე თქვენი სამედიცინო დაზღვევა ამ თავრობის ჩემო ერთ წუთი საავადმყოფო სოფლის მეურნეობაში 4 მილიარდ ჩავდე 4 მილიარდი რა ფულები არ არის სოფლის მეურნეობაში დღეს ჩადებული მე ძმაო ინჟინერ მექანიკოსი ვარ ჩემო ბატონო სტუმარო ამ ხნის განმავლობაში ჯერ კიდე ის იყო ეკონომიკის მინისტრი ის კაცური კაცი ძალიან მიყვარს ის ქელი ბენდუქიძე მე თქვი გავშენდი კაცი წევედი სამსახურიდან არმი რამაც სამსახური ინჟინერ მექანიკოსი ვარ გამევიტან ფულს ვიყიდი ტრაქტორს მაყიდიებს ეს კაცი ჩემს მეურნეობაში ვიმუშავებს სხვასაც ვაჭმა მე ვჭამ ვინ მოგცა ვინ მოგცემ შენ როსტომ ატალახაძე ფულს მინისტრების ნათესავები, პარლამენტარის ნათესავები, ჩალიჩ, წესხებზია ლაბარაგი. სოფლის მეურნეობაში ჩადებულ წესხებზია. მე ვინ მომცემდა ეს? ჩევედი თბილისში, იქ ითაკე, ხედავ ხალხი ჩალიჩობს რეკამენ ტელეფონებს, მიდი ფულს. მე ვინ მომცემ? რა წესხებზია? ერთი წუთი, ერთი წუთი იმ კაცს ვეუნ, რა წესხებზია იყოს? სოფლის სტრუქტურები რა. სოფლის მეურნეობაში ბენდუქიძის დროს იყო ბიჭო, მომისმინე ხა, შენ გენაცვალე ზურიკო, დიდ პატივს წენდა. მომისმინე რა გინდა? იყო იყო ბენდუქიძის დროს იყო ვითომ ვითო ახლა მე არ გამამისწერ რაიდგეთ რა ვითომ დაბალ პროცენტიანი შესაძ არის სინამდვილეში არის ეს იყო ბატონო ბატონო სტუმარო ეს იყო ვისთვის პარლამენტის წევრების ნათესავებისთვის იყო იგივე ტექნიკა ტექნიკა ვის რა თუნდა დღეს ტექნიკა 1000 მეტრის დახვნა დაფარწვა კორპოულში ჯდება 50 ლარი აი თესლი რო ჩააგდო ვიანგარიშო ერთ წუთი 50 შდება კაცო და დაგიანგარიშებ რო წაგინა მე უცირესი გითხარ ახლა თქვენ გამოიარეთ ბატონო სტუმარო გამოიარეთ ის ტალახაძეების უბანი არის დუმლის პირზე დაუხნავ დაუთესავი დუმლის პირზე რო კაცი დაუხნავ დასათეს დატოვებს მიწას ამაზე უკეთესი მიწა აქ არის არ არსებობს ის სხვაგან სულ არ მოხნავს რატო და იმან ვერ დახნა და ვერ დათესა ის გალბატონი ახანა ის წუხდა თავისას და შეიძლება ბოლომდე ვერ თქვა სათქმელი მაგრამ მაინდა მაინც არც ძალიან ისე შეწუხებული ხარ და არც არაფერი და თქვა ვიცი საქარები რა იყო ვიცი მაგა ერთი გაჭირებული ის ერთი გაჭირებული არ არის გაჭირებული ვარ ყველა მეც გაჭირებული ვარ მე სამსახურს არ თქო თქვენ უმშევარი ვარ მაგრამ იჟო არ შეიძლება რომ 99 ღირებული бенზინი აზერბაიჯანში აქ რო გამევიდა საქართველოში ცოტა იაფი არ შეიძლება რომ იყოს ორი ლარი და 50 წლის ლიტრა სალიანკაში რა უნდა მიწე რომელი ტრაქტორი რა მე არ ვიცი შეიძლება არ ვიცი დაამთავრე და მე ხო დაამთავრო კაი შეიძლება არ ვიცი ხოდი სიკი შეიძლება არ ვიცი ერთი საკითხი დაგვჭირდა ერთი კი არ დაგვჭირდა ბევრი დაგვჭირდა რა იცი რაღაც ერთი დაჭირდა
Socialuri darcea da, ce? Ara, soplis pe unul. Erti da ucea da erti. Ahla, socialuri zevi la barco social. Socialuri. Ara, dam, cumule dam tare bio. Mere ruagar mumcet da, mere mis xastu mari xastu atunga. Socialuri şenge da tuale, acan atcu es mere. Spisla barac ziaru am bob. De dina xavar te trucat levia. Ai sau pe tesor te trucat levi. Araperi problema arare, ce ni sa chem tipos atuis. Uela, aset şenu baze. Camo e caras guari da saheli vinț rebulops. Socialul da chmar impactetit vinț sargeblops. Rostom, Simonisă, Talahaze. Vocme de sargeblops, da? Rebulops. Sama, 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 da? Agare kneba. Chem zmas da megobar, agare kneba șesagitri. Ratu rebulops, izde ratu mi-ar rebul. Ez da gheirpeva mere. Gheirpeva. Ra problema, ce da la cineva? O trițelit adia, tom, tom, bijuda. Ar da mua cari, da, la care ai problema. Sajarua, sajarotuari. Subsidiere bi șagen doși, mi hoalta. Ce rom mohodis cam zeda ce kibi zeda? Subsidiere bi scola stan ghitari bi zeda. Cam mua cari tmetki, cam mua cari tmetki. Asta e la vara. Asta e la vara. Vizandebi, sagentoși, internetul se hoală, web gurze, da, naha, uic, hoală, pe si, sahele bi zeda, guar, ce am unat vas, romlevi zgebul, naha, da, parule, ia. Vechi, iar unul înapoi. Vedeam, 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 Specialul adu kit care am deni aris dachunit lianat sacheris raionș. Cels. Am deni aris. Ucieta sectarul. Dar copila tuara ucanascane celebis gamna lupașii am deni dachunit. Ar copila. Șeii zile bai sat gili. Omul sat. Ucan a sahele. Mi arvici israt gili arita șeii bai istunda copilico dachunit. Magram. Isrom sacheris raionș. Am deni aras dros ar dachunu aras daik. Cels. Ho esar. Coada sat istunob. Amitom echla. Cealke am bebi. Cealke romeligat concretuli. Dacă შეიძლება ისე მოხდა რომ არ არის დახულმა ეს იმას არ ნიშნავს რომ თელ საჩხერის რაიონზე შეიძლება გავორცეოთ ეს არის ძალიან მოხარული ვიქნებოდი რომ არაფერი გასაკეთებელი არ ყოფილიყო და ყოველმხრივ ყოფილიყო ფეხზე დამდგარი ჩვენი ხალხი არ არის ეს ეს სწორედ იმიტომ რომ არ არის სწორედ ამიტომ გვინდა ეს მილიარდიანი პროგრამა 4 წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა იქნებიან სკეპტიკოსებიც იქნებიან ისთებიც ვინც იტყვის რომ არაფერი არ გამოვა ან ადრე გაკეთებულიყო მაგრამ გარწმუნეთ, რომ უდიდესი უმრავლესობა ჩვენი ხალხის არის რწმენით სავსე, რომ ამას გავაკეთებ და აუცილებლად გავაკეთებ. Და ისე გავაკეთებთ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ბედნიერი იქნებით თქვენთან ერთად აი ამ გაკეთებულების, გაკეთებულის ნახვის დროს. Და თქვენც პირადად შეგეხებათ ის გარდაქმნები, რომელიც აქ. Ლაშკაცურად, რასაც თქვენ ახლა ამბობთ, ზეგ თქვენ ნამდვილად წამს თქვენ. Წამ, ლაშკაცურად. Არა, როგორც კაცი კაცი, ახლა როგორც პარლამენტზე, კაცურად წამს თქვენ, რასაც თქვენ ამბობთ. Აი მე არ წამს. Nimitoro, ce vii dar 8 წელიწადი უკვე კარგი და რაღაც გინდა. Წამს ვაშკაცურად რაც ილაპარაკეთ ვერ გაკეთებ და თქვენ თქვენ მაგის გამკეთებლები ხა? სამჯერ თუ გამიმეორებთ ერთ ეგიო შეკითხოს, არ ამგონია რომ ახლა დამატებითი აზრი შეიძინოს მაგ კითხვამდე. Მე რასაც ვამბობ ყველაფერი წამს. Იმიტომო ასე მგონია და ასე გამზარდეს ჩემო მშობლებმა რომ რასაც ვამბობ უნდა იყოს ის რისიც წამს. Თქვენ როგორც ეთყობა სხვანაირი წმენა გაგდა. Ამიტომ მე თქვენ ლაპარაკი შეიძლება არ გამოვიდეს. გასაგები. ვილაპარაკებ იმ ადამიანებთან, ვისაც სჯერა და წამს ამ ქვეყნის მომავლის და ვისაც არ წამს პუტინთან ერთად ამ ქვეყნის აშენებს. დიდი მადლობა. პუტინი არაფერ შუაში არ არის. Putinia arafersua și arari. Putinia arafersua și arari. Cartelele vii, problema ce nu cred. Ucatrau, davam taure. Davam taure. Ce hoedra sa zogadoe basta? Albat sa zogadoe basta pe iunda se. Davam taure. Ce hoedra da? Tu surubil zgamot cu amere. Sa zogadoe basta sa interese. Sa zogadoe basta sa interese. Ghisime, te hlas. Hoa șachit hobira. Tu când didi madloba, am. Când didi madloba? Mă gândesc la asta, mă gândesc la asta, mă gândesc Za, autile, vlatunda. Autile, vlatunda.
zarar ჩვენ და მომძანდით თქვენი მანქანებით და იმას და რომ ამ იას იმპორტული მანქანებით მომძანდით თუ ამას არ გაგიჭირდეთ ჩვენ უბანში. მემაღალი და სამათავ თქო ამევიდე ჩემამ. არ მო. კომპენსაციებს გავცეთ ყველას. ბატონო ზურა ჭეთურაში უფრო ისრო. ზარალი თუ საჭღერეში. ჭეთურაში და ციხო ზარალი და საჭღერეში და ციხო. საჭღერეში მეტი. კი, საჭღერეში მეტი ზარალი იყო. რატოში აქ მეტი ზარალი იყო კიდე სანაც. არა, იქ მეტია თუ რატომ უნდა დავიწყო თორსა ჩვენ რაიონი აქ აქი და პირველი შემოსასვლელი ნანარი ჩვენ უნდა დავიწყო აქიდან. Bolos odis iqo agenti tventan konkretulat. Odis iqo da romel tveshi iqo. Kho da akhla sakramdeutsulebe miqebulia, me shemizlia gagiciot rekomendatsia da khel akhla moviqvanot sachkhidan ki ara. Sva mobzandi chemtan me gagicev rekomendatsias agentebi chamoulian Kutaisidan. Da, chiar așa, și am observat că nu e jachis social cum ar trebui. Rătmine, slăbare, gara periarmina. Să-ți dau, rătmine, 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 r